ფაშისტები არ შეებოდნენ მაგას რა ის არის დაერიცხათ ბავშვები მშიურები ყავთ მაგის დედა ვატირე მაგის მაჭავარი არმა რომ ვითხრავ ჩვენთან არ მოუტანია პასუხი ისო კითხო არა მაჩი შეიძლება ჩვენთვის არაფერაზე ვიო პირადად შეიძლება პარად და მე რატო მოიწვე მე მოვიწვე ხო აბა მე რა გითხარი რა გითხარი რა გითხარი რა გითხარი შევხვდა ხანს ასე განაცხადო შევხვდა ხანს და მე უკვე შევხვდი ხანს მისაფულობა შემოსვლა მომიზანდესო და 50 და შევხვდები სანტე ვარ გითხარიე მე მე გითხარი მე გითხარი შევხვდები სანტე მე ხანსე შევხვდი მარტოები გვიგიცავთ და მასას შეხვდეს მე რა პრობლემაა მე რაც გითხარი რატო გვიგიცავთ რატო გვიგიცავთ არა რატო გვიგიცავთ არა რატო გვიგიცავთ ბატონიკა რატო გვიგიცავთ ბატონო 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 ბატ